გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. გადაცემის წარმოდგენია კავკასიის მედიცინის ცენტრი, ჯანდაცვის ლიდერი რეგიონში. Ეს BMG-ა და კვირის შემოჯამებელი გადაცემის ბიზნესის კვირეულის ანონსი. Მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი, შეთავსებით კიდევ 1000 დოზანათი ვარ დაკავებული ყველაზე საქმიანი სააგენტოს წიაღში, რომელსაც BMG ჰქვია, BMG. Და კვირის ბოლოსკენ აი ესეთ თემებს მოუყარეთ თავი თქვენთვის, ანუ ჩათვალეთ რომ ეს თემებია გამორჩეული გიორგობისთვის პირველ საქმიან კვირეულში. Temebit Paraskev Shua dges premier-ministrits Shegveshvela tsamogvetsia romolmats Rigareshe mtavrobis toma gamarta. Ideashi tema tsnobili iqo, tumtsa sakmiani sazogadoebidan aravin eloda rom premier-ministri amgvar detalur prezentirebas gauketebda momovali tslis byudzhetis korrektirebul versias. Matshoris mititebebit gazdili shemosavlebis tsqaroebisa და kharjebisa svadasva saministroebis tu programebis mimartulebit. Tsina saarchevno tavroba tvlis რომ გაისად ბიუჯეტი 28 მილიარდ ნახევარი ლარი იქნება 5.2% ეკონომიკური ზრდის პირობებში. 2024 წლის ბიუჯეტს მთავრობა 700 მილიონი ლარი თავსებს, რომელთა დონორები, ანუ ძირითადი შემოსავლები, სწორედ ქართული ბიზნეს ინდუსტრიები იქნებიან, წარმოდგენილი საბანკო და სათამაშო სექტორები. Თუ ბანკების შესახებ ვიცოდით რომ გაისად დამატებით დაიბეგრებოდნენ და ეს ბიუჯეტისთვის 300 მილიონის დამატებითი ლარია, დამატებით ბიუჯეტს ასევე უნდა შეეწიონ სათამაშო ბიზნესის წარმომადგენლები, რომელთა სახთელი ასევე იზრდება 5%-ით და წლიურად 400 მილიონი დამატებითი ლარია. Მოკლედ, რას მივიღებთ გაისანდელი ბიუჯეტიდან? Აი ამას მოგიყვებით კვირას, საღამოს 9-ის ნახევარზე. Კვირის დასაწყისში საქართველო მოიხსენია თავის ლოცვებში მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანმა ილონ მასკმა, რომელმაც სამყაროს აუწყა რომ სტარლინკის სატელიტური ინტერნეტი უკვე საქართველოში ხელმისაწვდომია. პრემიალური სეგმენტის მაღალი ხარისხის ინტერნეტი უდაოდ საინტერესო აღნიშვნის ფაქტია ამ კვირეულში, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ თუ სად და რა ღირს მაღალი ხარისხის ინტერნეტი მსოფლიოში. Როგორ ითვლება საერთოდ ინტერნეტის ფასები და ხარისხი? Და შეჯერებული კრიტერიუმებიდან გამომდინარე, სად არის მსოფლიოში ყველაზე ხარისხიანი და იაფიანი ასევე ძვირი ინტერნეტი? Ამასაც ტრადიციული რეიტინგის სახით შემოგთავაზებთ ბიზნესის კვირეულში. Კვირის ბოლოს BMG თქვენთვის ორი ინდუსტრიის მიმოხილვას ამზადებს. Ორთავე საინტერესო და მნიშვნელოვანია, ჩვენი საქმიანი მიმდევრებისთვის მუდმივად ცვალებადია რეგულაციები ფარმა სექტორში და ზოგადად ფარმა ინდუსტრიისთვის, რომელსაც სახელმწიფო მსგავსად სათამაშო ბიზნესისა და სხვებისა გადაჭარბებული მოგების მიღებაში პერიოდულად ადანაშაულებს. Მეორეც მხრივ, არ წყდება რუტინული დავები სხვადასხვა მედიკამენტების შემოტანა დეფიციტურობაზე. Მოკლედ, ელენე გოგბერაშვილი დაინტერესდა და მოგვიყვება მეც მედიკამენტების რეფერენტული ფასწარმოქმნის ორიგინალურ მეთოდზე და ისიც მხოლოდ საქართველოსი. მარიამ იზორია კი გაამზადებს თემას, რომელიც ასევე ყველა ჩვენს ოჯახობებს აინტერესებს და მიმოიხილავს საქართველოში რძის პროდუქტების და რძის წარმოების განვითარებას. Რა დონეზე ვყავართ, რა დონეზეა მოკლედ ეს ინდუსტრია წარმოდგენილი ქვეყანაში, რა უჭირს და რა სჭირდება ბიზნეს განვითარებისთვის და ნაკლებად იმპორტ დამოკიდებულებისთვის, რასაც იდეაში ფას გვიზრდის და მომხმარებელი ასევე ხშირად არაჯეროვან ხარისხზეც მიუთითებს. Მოკლედ, ყველაფერი ამის თაობაზე ბიზნესის კვირეულში საღამოს 9-ის ნახევარზე. Ხო, თქვენთვის ასევე გამზადებულია ჩემი კოლეგების ლიკა მეგუთნიშვილის მიმოხილვა მსოფლიოს ყველაზე კრიმინალურ ქვეყნებზე და ჩემი კიდევ ერთი ახალგაზრდა კოლეგა სალომე ხიდურელი წარმოგიდგენთ ყველაზე გაყიდვადი წიგნების რეიტინგს მსოფლიოში და გვეცოდინება რა ჟანრი და ლიტერატურა აინტერესებთ ჩვენი პლანეტის ბინადრებს. Და ცხადია, ჩვენი ტრადიციული რუბრიკები, რომელსაც ყველაზე საქმიანი საზოგადოება განსაკუთრებით ელის კვირას საღამოს, ეს არის მხოლოდ ქართული და მოგზაურობა 19 საუკუნის თბილისში, მუნიკულორის ამბავი, ფუნიკულორის ამბავი უნდა მოგიყვეთ თუ როგორ შეიქმნა ის და რას წარმოადგენს ერთი ამბავი ბატონი რობის განზრახვის შესახებ. Რა კავშირშია ის თბილისის ამ გამორჩეულ
ღირსშესანიშნაობასთან. Ასევე არ გამომჩეს და დამოვიწყდეს გიორგი ჩიკვაიძე. Კიდევ ერთი გამორჩეული ახალგაზრდა ქართველი მეწარმე, რომელიც BMG-მ თავისი ახალი მედია პროექტისთვის შეცვალე წესები ჩაწერა. Მოკლედ, ყველაფერი მზად არის საიმისოთ, რომ კვირას აღამოც გაატაროთ ტელე, კომპიუტერის, პლანშეტების თუ ტელეფონების ეკრანებთან, რადგან BMG არის ყველგან. Უკლებლივ ყველა ქსელში და სივრცეში, რომელიც მაუწყებლობს. Ცოტა და აი ამ რეგიონის მთელი სოფელიც მალე ჩვენ ვიქნებით. ეს BMG-ა, პირველი საქმიანი სატელევიზიო არხი რეგიონში. Გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. Გადაცემის წარმოდგენია კავკასიის მედიცინის ცენტრი, ჯანდაცვის ლიდერი რეგიონში.